მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კარტი და შეიძლება უშუალოდ ტაროს დავიხმაროთ. ორშაბათ დღეზე, როგორი იქნება ორშაბათი დღე, თქვენთან მიმართებაში ვნახოთება. Energetikuli თვალსაზრისით ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ energetikuli თვალსაზრისით რომ ნახოთ განწყობა ორშაბათი დღის განწყობა. Ახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მიერ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. Ნახოთ ორშაბათი დღეს energetika. Ორშაბათი დღე, ეს არის გამოცდილების მიღება. ორშაბათი დღე რაღაცა მნიშვნელოვანი დღე იქნება, ჩემო კარგებო. Დაბა ნახოთ კიდევ. Ნახეთ, ახალი პერიოდი იწყება თითქოს აი ამ კვირას, ამ ახალ კვირას, რომელიც დადგება. Რაღაც ახალი სიტუაციები შემოდის თქვენ ცხოვრებაში და ეს სიტუაციები იქნება წარმატების მომტანი თქვენ წარმოიდგინეთ. ღვთის მადლი, წარმატება, დიდი სიხარული. ვიღაცას ელოდება დაწინაურება, ვიღაცას ელოდება ასე ვთქვათ, ვისაც აქვს სურვილი რომ გახდეს დედა, შეიძლება დაფეხმძიმდეს აი ამ კვირაში. ვიღაცას ელოდება კარგი ამბავი, შეხვედრა, კარგი გაცნობა და ასე შემდეგ. Მოდით ახლა გადავიდეთ კარტზე. Პირადი ურთიერთობა. ორშაბათ დღეს როგორ ხედავთ თქვენთან მიმართებაში? Პირადი ურთიერთობა როგორ ჩანს აბა ორშაბათ დღეს? Ოფ, გადასარებად, კმაყოფილება, შეხვედრა კონკრეტულ პიროვნებასთან, დიალოგი, გასეირნება, შეიძლება შერიგებაც, დაპაუზებული ურთიერთობის აღდგენა, დაოჯახება. Am arcantan asociirdeba ეს ყველაფერი, დაოჯახება, ერთად ყოფნა, ქორწილი, ჯვრის წერა, აი ყველანაირი ბედნიერება, რაც დაკავშირებულია პირად ურთიერთობასთან. Შემდეგ, ჯანმრთელობა, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობა, ორშაბათ დღეს. Ვიღაცა ექიმთან უნდა წავიდეს, ვიღაცა რაღაც კურნალობის კურს გადის, ნახოთ აბა პასუხი. Როგორი შედეგით დასრულდება ეს თქვენი მკურნალობა? Რა დიაგნოზი იქნება თქვენთვის? Ნახოთ. Ნუ ნერვიულობთ. Ნუ ნერვიულობთ, იმიტომ რომ ნახეთ აქ ჩანს ესეთი ნერვიულობა. Რა იქნება, როგორ იქნება, როგორ ვიქნები, ხომ არ მოუხვდები, გადავრჩები? Ჩემო კარგებო. Შიშს აქვს დიდი თვალები. ხო? Ამიტომ სიმშვიდე შეინარჩუნეთ, სიწყნარე შეინარჩუნეთ. Და პოზიტიურად განეწყვეთ, როცა პოზიტიურად განეწყობ ადამიანი, უჯრედები უფრო ჰარმონიულად, სიყვარულით მუშაობენ ორგანიზმში, მრავლდებიან, ჰარმონიზირებად უხარიათ, სისხლი მღერის, გესმით, გულსაც უხარია და სისხლსაც უხარია. Ამიტომ პოზიტივზე ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული, პირველ რიგში ჩვენი ჯანმრთელობა. Მოდით ნახოთ ჯანმრთელობის თემას ვაგრძელებ კიდევ. Ჯანმრთელობა და ორშაბათი დღე. Ნახეთ, თქვენ გამოჩნდით. თქვენ გამოჩნდით და დიდი სიხარული. Და კმაყოფილება. Პოზიტივი შეინარჩუნეთ, გაიღიმეთ ორშაბათ დღეს, დილით ადგებით თუ არა, გაიღიმეთ ლოყები აწიეთ ესე. ორი თითი აიღეთ და აწიეთ ლოყები და სარკეში ჩაიხედეთ. ხო, მოგეწონათ? აი ესე, თქვენი თავი რომ მოგეწონებათ, აი ესე გაღიმებულს ხომ ვერ დარჩით ესე. Დღის ბოლომდე და საერთოდ შეინარჩუნეთ, თუნდაც არ გეცინებოდეთ, ხელოვნურად გაიცინეთ და ეს უკვე ჩვევაში გადაიქცევა. გადაგეზრდებათ ეს პოზიტივი და სულ იქნებით აი ასე. პოზიტივი და სიყვარული გადაგვარჩენ შემო კარგებო, პოზიტივი და სიყვარული. ურთიერთ გატანა, ურთიერთ პატივისცემა, დათმობა, მიტევება და ასე შემდეგ. Შემდეგი საკითხი, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ნახოთ. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. ორშაბათი დღე იქნება რაღაც კარგი ამბის დასაწყისი, ნახეთ. ოთხიანის თასები. სამყარო გთავაზობთ რაღაცა ისეთ კარგ ემოციებს, აი ამ კარიერა, ფინანსებთან დაკავშირებით. Და გული უნდა გაუხსნათ თქვენ ამას. რვიანის მონეტები ჩანს თქვენი აქტივობა ამ ყველაფრისთვის. იაქტიურებთ, იმუშავებთ, იქნება წარმატებაც. Ესე. ოთხიანის კვერთხებიც ამოვიდა, დიდი ხნის ნანატრი წარმატება მოდის თქვენ ცხოვრებაში. დიდი ხნის ნანატრი და თქვენ ამას მიაღწევთ. ოთხიანის კვერთხები, კვერთხები არის ტაროში და კარტში საერთოდ ცეცხლის ნიშანი, ცეცხლის ელემენტი.
energia mhnevarts mena. Shemdeg chanapikri. Orshabat dghes, rogori dghes ikneba orshabati, iseti iknebao danacheni dghebis, gviris dghebis. Nakhot aba orshabati dghe tken chanapiktan dagavshirebt. Tken da tkveni chanapikri vnakhot. Tkven da tkveni chanapikri vnakhot aba orshabat dghes. Orșabat dghes, tkven da tkveni chanapikri amovida samianis tasebi da zalyan karg tsor pozitsiashi amovida, amas shekhedet. Ori guli, or poziția și dăm holot, erti guli, aris amotriale boli. Esari gamarjui, pa titi, sulieri, rogorgit hrat. Kmakopileba. Titi sulieri, kmakopileba, rasastkven, mi-accept orșabat tres. Tkveni, marto orșabat tres, chiar telk viras. Orșabat tres, rogorit, rogorit, stai, treba, isegak, zeldebam, telik vira. Acel orșabat i-a trezit gata să aștepte din tăcere cu ei. Cât s-a dinibat telic vira rogor găgțel de bam. Tis mădle, tis ețcune. Na hota băgi de șefredot. Nerviul obată emoție bicișan să gast cu ei. Ce an apicțan da găvșire bit. Esarit tru emoție bit, tru picre bit. Mi doro na cât amogira ve bolia es. Na cu ei destrucțiul izale bit. Da suste bolia. Rut să amutriale bolia. Arti. Da, arari se set comareobași, da, motrial mașini, esari, da, sustevul, gesmit, ai destrucțiul izalebi, susteba, orșabat, dres, destrucțiul izalebi, rasnișna, se destrucția, destrucția este damșleli, comareobidan gamum hvani, nervebis momșleli, ho, da, ai seti energiebi, orșabat, dres, maximalurat, da, aramat, orșabat, dres, telic, telic viris garmalubași. Ikneba shesustebuli, ase ro naklebi gamghizianeblebi ik shekhvdebat teli kviris ganmavlobashi. Da vnakhot kidev tken chanapiktan dakavshirebit, rasas tken gegmavt. Shvidianis monetebi chans, ai ragatsas elodebit tken. Ragatsas elodebit orshabat dghes da didi shetsemna chans samparodan ghtis madli da ghtis shetsemna. Ase ro im kvirashi, ai ekhla ro datgeba kvira. Ragaț aiseti situația chans didi siharuli kmaqopileba tkveni molodinis rejimshi qopna da es molodini vnakhot aba am molodinis es molodini rogor gankhortsieldeba ise da ise imedi amodis imedchi khart sul tatkmoda imedi zalyan kargia 4-ianis tasebi sul tsiteli kartebi amodis sul tsiteli kartebi da 10-ianis kvertkhebi nakhet didi aktivoba didi energetika didi rtsmena და ღვთის შეწევნა ძალიან დიდი, მოკლედ დიდი ღვთის მადლი მოდის თქვენზე. Აი ნახეთ, უნდა გაჩვენოთ ახლა ეს. Ამას შეხედეთ, როგორი კარტებია. Ჩანაფიქრთან დაკავშირებით, კვირის ჩანაფიქრი, ორშაბათი დღის ჩანაფიქრი, როგორიც იქნება ორშაბათი დღე, ისეთი იქნება, ისეთი ნათელი, ისეთი პოზიტიური მთელი კვირა გაყვებათ თქვენ ეს განწყობა, ორშაბათი დღის განწყობა. Da, polos nahot rceva darigeba, samqarodan, rogor khedavs taro, romelis gvesaubreba, isa rogor khedavs samqaro prozo, romelis gvesaubreba taros, taros enit, ras gtavazobt tken, ras girchevt orshabat dghes da, zogadat mteli kviris ganmavlobashi, rogor ras girchevt, rogor unda iqot, rogor unda iqot mteli kviris ganmavlobashi da, orshabat dghesas rogor unda iqot. Samianis kvertkhebi chans. Თქვენ გელოდებათ წარმატება. Რატო უნდა იყოს ნეგატიური ხასიათზე, როცა წარმატება გელოდებათ და თუნდაც ნეგატიურ ხასიათზე იყოთ. Ნეგატივი რას გიშველით, ხო? Არაფერს არ გიშველით. Ნეგატივი მხოლოდ გააფუჭებს საქმეს და უკან დახევს თელ წარმატებებს და შეანელებს წარმატების შემოდინებას თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ ნეგატივი არ გვინდა. Მხოლოდ პოზიტივი აწიეთ ლოყები მაღლა, გაიღიმეთ და ასე შეეგებეთ ორშაბათ დღეს. Თქვენ გელოდებათ წარმატება და წარმატებული ნავიჯების გადადგმა. Აი ეს გელოდებათ ბედის ხაზზე თქვენ. Კი ბატონო, ესეც აი ნახეთ თქვენ იმედი, რა თქმა უნდა, იმედი და რწმენა გაქვთ. Რაც კი ეჭვები ქონდათ, ეს ყველაფერი ეჭვები გადადის წარსულში და სიცრუეში ამოდის რა, აი ბათილდება. Ეს ეჭვები, რვიანის კვერთხები, რვიანის კვერთხები, ეს არის ფინანსური შემწეობა, ფინანსური კეთილდღეობა, რომელიც მოდის თქვენთვის სამყაროდან. Აი ნახეთ, სამიანის კვერთხები,
რვიანის კვერთხები, შვიდიანის მონეტები, რის მოლოდინში ცხარტ და ეს ასრულდება აუცილებლად. Და მოდით კიდევ ერთი სამი არკანიც ამოვიღოთ, ორშაბათი დღისთვის და მომავალი კვირისთვის და ასე დავასრულოთ. Ერთი, ორი და სამი. Რვიანი, რვიანი, რვიანის თასები, რვიანის მონეტები, აქტივობა და დიდი სიხარული. Აქტივობა და დიდი სიხარული. Აი ესეთი ჩანს მომავალი კვირა თქვენთვის. Ორშაბათი დღე და დანარჩენი კვირის დღეები. Ასეთი წარმატებული დღეები გელოდებათ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგატყოფნა. Სულ ასე ბედნიერად გევლოთ, შემოკარგავთ და კიდევ უფრო მეტად ბედნიერად. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებთ პერსონალურად აროს კარტის გაშლა. 599577343, ვიმეორებ 599577343. Da, mirege, da, mi-e mesicet, da, utca trosat, da, când ești gaușalot, da, rot, când s-a veșit, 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 ორშაბათით ხე გაგტენებოდეთ და მთელი კვირა ბედნიერი და წარმატებული ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.